Ევროკავშირის გზავნილებს საქართველოში კიდევ ერთხელ ეხმაურებიან. Სამოქალაქო საზოგადოების ნაწილი ევროპის საბჭოს გადაწყვეტილებას დიდ მარცხად მიიჩნევს, თუმცა ამბობს, რომ ევროპას კარი არ მიუხურავს და წლის ბოლომდე უნდა გაკეთდეს ის, რაც საქართველოს აქამდე არ გაუკეთებია. ევროკომისიის დასკვნით საქართველომ უნდა მიიღოს ევროკავშირში გაწევრიანების პერსპექტივა, თუმცა უკრაინისა და მოლდავისაგან განსხვავებით კანდიდატის სტატუსისთვის 12 მოთხოვნა უნდა შეასრულოს. სერიოზული მარცხია ჩვენი შემდგომი განვითარების, უშიშროების, ესე იგი მშვიდობის და კეთილდღეობის გზაზე. თუმცა კარები ბოლომდე არ დაგვეხურა და არის კიდევ შანსი წლის ბოლომდე, რომ გავაკეთოთ ის, რაც აქამდეც იყო გასაკეთებელი და რაც სასიკეთოა ჩვენი ხალხისათვის, ჩვენი ქვეყნისათვის, სახელმწიფოსათვის და ისევ და ისევ უშიშროებისათვის, კეთილდღეობისათვის. აი ეს ნაბიჯები უნდა გადაიდგას სასწრაფოდ, შეიქმნას სათანადო კანონმდებლობა, სათანადო რეფორმები გატარდეს და ასე შემდეგ. და იმედი მაქვს, რომ მიგვიღებენ კანდიდატის სტატუსს მოგცემენ. ხოლო დამნაშავეა ცაცახავთ ქართულ ოცნება, მაგრამ ევროკავშირს მეტი სიმძინე უნდა გამოეჩინა ჩემი აზრით. მაგრამ თუ მათ ეგონათ, რომ ქართული ოცნება შარმის შელის შეთანხმებასთან დაუბრუნდებოდა, ეს არის ყველაზე შეურაცხყოფა, რაც გააკეთა ქართულმა ოცნებამ, რომ ასე თავხედვად გადაახია თავზე ევროკავშირს მის მიერ ხელმოწერილი ქართლოსების მიერ ხელმოწერილი დოკუმენტი და მერე გამოვიდა და კატეგორულად არაპირებდა. ამიტომ ეს არის მთავარი მიზეზი. ზუსტად ვიცი ეს, იმიტომ რომ მეც მაქვს კონტაქტები ბრიუსელთან, არა თქო და არა მაღალ დონეზე, მაგრამ საექსპორტო დონეზე, რომლებიც როგორც ესე უფრო მეტი ისიან ვიდრე მაღალ დონეზე. მე ეჭვებარება, რომ რამე გამოვიდეს და არათუ ექსთეში მე მგონი, რომ არჩევნებამდე მე მგონი შეიძლება ყველა ცუდი ჩემი ხედვები შეიძლება არჩევნებამდე ესე მივიდეთ, რომ არავითარი კანდიდატის სტატუსი არ მივიღოთ. პოლიტიკური ექსპერტი ზურაბ ქადაგიძე ამბობს, რომ ევროპასთან საქართველო უფრო მეტად დაახლოვდა. მისივე თქმით, პოლიტიკური აქტორები უნდა შეთანხმდნენ, რათა მოხდეს დეპოლარიზაცია. საქართველოს შიდა პოლიტიკურ რეალობაში არის ის, რომ რადიკალური ჯგუფები ცდილობენ, რომ წარმოაჩინონ, რომ თითქოს უბედურება მოხდა. არა და უბედურება არა, პირიქით, უფრო მეტად გუშინდელთან შედარებით უფრო მეტად დაახლოვება მოხდა საქართველო ევროკავშირის შორის. და მე იმედი მაქვს, რომ თუკი გონიერებას გამოიჩენენ პოლიტიკური აქტორები, მე გულისხმობ დაწყებული ხელისუფლებებით გაგრძელებული ოპოზიციით და ყველა აქტორს გულისხმობ აქ, რომ რაღაცნაირად შეთანხდებიან ამ დეპოლარიზებაზე, რასაც ჩვენ უყურებთ, მაგრამ სამწუხაროდ რადიკალების მხრიდან არც ერთი ნაბიჯი არ ჩანს დადადგმული. ჩვენ ძალიან მალე შევძლებთ ამ კრიტერიუმების დაკმაყოფილებას და საქართველო ღირსეულად მიიღებს წევრის კანდიდატობის სტატუსს. ევროპის ქვეყნების ლიდერები ახლა ოფიციალური თბილისისაგან რეფორმების გატარებას და წლის ბოლომდე რეკომენდაციების შესრულებას ელოდებიან.